მე ვცვლი სასწავლო პროცესის მეთოდოლოგიას ჩემ სტუდიაში. როგორ? ავიღე ძველი ქართული ფილმები და დავიწყე მისი გადახმოვანება ბავშვებთან ერთად. კომპლექსურად ყველა სავარჯიშო, რომელიც ჩემთან ჭირდება, არის ერთად მოქცეული სწორედ იმ გახმოვანებაში ყურადღება, მეტყველება და რა ვიცი რა გითხრათ კიდე. და ხასიათი იპოლიტე ხვიჩიას რო უყურებ ახლა. მაგალითად ხო, აი მოდი დავიღოთ ერთი ფილმი, აი მაგალითზე მომიყევით როგორ აკეთებთ ამას. ესენი თვითონ ირჩევენ ფრაგმენტს ნებისმიერი ფილმიდან. ნებისმიერი ფილმიდან. ძველი ქართული ფილმიდან. ნახულობენ, ეძებენ საკუთარ ხმას, რომელიც შეუძლია თავისი ხასიათით რომ იქამდე მივიდეს. მერე დგება უკვე ტექსტი ამოწერილი ნამეცადინები, შესწავლილი მთელი ფილმის ტექსტი, საოცრებაა ეს.